დიდი დავითის გამეფებიდან მე-14 წელს აღმაშენებლის ტაძრეულად წოდებული მონასპა ზედაზენს მიადგა. 400 წელი არ ენახა ქართველი მეფე თბილისს. წინ იყო ძლევა ისაგვირველი. თავდადებულმა მეომრებმა გზა გაუგაფეს დავით ზედაზენის კარიბჭისკენ. არსად დაწერილა მათი სახელები. უცნობია მათი ბედი. მაგრამ დარჩა ისტორია გამარჯვებისა. 1121 წელი. დიდგორის ველი. ილღაზის გამოგზავნილი მორჩილების ხალათი უკან დახევას უბრძანებდა მეფეს ქართველთან. იქ იყო ახალგაზრდა დემეტრე უფლისწული. იყო ყივჩაღი, ოსი, რაინდი ჯვაროსანი. იქ იყვნენ ომებში შევერცხლილი დავითის მხედართმთავრები. საქართველოს ბედი დღეს წყდებოდა. დაადგა დავით, მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა და სომეხთა მეფისა და შარვანშა და შაჰანშა და ყოვლისა აღმოსავლეთისა და დასავლეთისა და ბრძანა მეფემ, ჩახერგეთ გზები უკან დასახევი და იყო ბრძოლა, იყო დიდგორი, ძლევა ისაგვირველი და კვლავ გამთლიანდა მალე საქართველო.